Ხოდაშვილი მინდა ივესალმოთ. მარი გაუჭიროთ. ეს არის აბსოლუტურად წნარი საარჩევნო გარემო. არავის არ ვერჩით. Და მოგებული გვაქვს არჩევნები. თავარი გამოწევა არის ის, რომ ნერვებმა არ უმტუნოს არავის და მშვიდად მივიდეთ არჩევნებამდე. ეს არის დღეს ჩვენი მთავარი ამოცანა. და მეორე რაც დარჩა არის ის, რომ ჩვენი არ მისვლით არჩევნებზე, არავის არ ვაჩუქოთ ჩვენი ხმა. დღეს არავინ არჩევნების დაყალბებას არ აპირებს, მაგრამ ყველა არ მისული ადამიანი არის დაკარგული ხმა. დიახ, ჩვენ თვითა პირველი რაიონი იყო დედოფლის ღარო, სადაც საბავშვო ბაღები გავხადეთ უფასო და სწორედ დედოფლის ღაროდან მიეცა საფუძველი, მერე მთელ საქართველოში გახდა სამი თვის შემდეგ საბავშვო ბაღები უფასო. ჩვენ ვიყავით ის მთავრობა და ვართის მთავრობა, რომელმაც მილების ამოღების და ჯარჩი ჩაბარების ნაცვლად დიახ დავიწყეთ მელიორაციის სისტემის აღდგენა. ჩვენი მომავალი სამუშაო გეგმა იქნება, რაც შეიძლება მეტი ტურისტი ჩვენს ხარეში, დედოფლის ხაროში, სიღნაღის რაიონში, ქიზიხში ზოგადად. ეს იქნება გამოცოცხლება ჩვენი კუთხის და ჩვენი მხარის. ვინ შეგეთყობინათ ამ შეხვედრის შესახებ? სამსახურიდან. სათხოვ თქვენ დასაქმებული? სასახლე პოლიციაში. რესურს ცენტრის უფროსი ვარ დედოფლის ხაროში. პრემიერი ჩამოდის და არ უნდა ვიყო. ის ყველას პრემიერია. Ну, მე საჯარო სამსახურში ვმუშაობ და კედან მოვიდა. სად მუშაობთ კონკრეტულად? კულტურის ცენტრში, დედოფლის ხაროს კულტურისა და ძეგლთა დაცვის ცენტრში. აა, კოლეგებთან ერთად ხართ მასში? დიახ, დიახ. სად ხართ დასაქმებული? დიახ. სად? ბახში. და ამ შეხვედრის შესახებ ვინ შეგატყობინათ? კი, რა თქმა უნდა. ვინ შეგატყობინათ? ჩვენმა უფროსობა. აა, კოლეგები ხართ მოსული? დიახ, დიახ, ჩვენ კოლეგები ვართ. სად ხართ დასაქმებული? გამგებლებში. ნუ მინდოდა ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრს შევხვდეთ. მენახა ახლოს სიღნაღის რაიონის სოფელი ანაგიდან. სათხოვ თქვენ დასაქმებული? ანაგის საშუალო სკოლის, საჯარო სკოლის მასწავლებელი ვარ. კოლეგებთან ერთად ხართ მოსული? დიახ, აგერ არიან ჩემი კოლეგები ყველა. გავიგერო, ჩამოვიდე და წამოვიდე. სანახარ დასაქმებული? არა. ჯუგაში ვასწავლე პედაგოგი. სპორტის მასწავლებელი ვარ. კოლეგებთან ერთად ხართ მოსული? კი, კი, კი. მე პირადად მაშინა არის ანუ საკობო სკოლის ადმინისტრატორი გახლავართ და შეგვატყობთ ეს. დირექტორიც აქ იმყოფება? კი. და სხვა პედაგოგებთან ერთად? კი, კი, კი. ბევრი ყველანი ხართ? დიახ, დიახ, ყველანი. რამდენიმე არ არის, ისინი საარჩევნოში არიან ჩართულები, ანუ არიან წარმომადგენლები და აქედან გამომდინარე ის რამდენიმე მასწავლებელი არ არის, დანარჩენები ნამდვილად აქვთ.